გარიშ გასაწევი ძალაობიყო და პირისპირ დავჭერთ ჩვენ ერთთან, რომელსაც აუცილებლად რა შეეხება კონკრეტულად მეექვსე საარტილერიო ბრიგადა და მისა, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეროვანესი ძალა არის. რა მინდა თქვა ზოგადად? დღეს დასავლეთის ადლობაში აღვნიშნეთ მეექვსე საარტილერიო ბრიგადის მე-14 დაარსების მე-14 წლისთავი იუბილე მიულოცა გენერალმა გრიგოლიამ მთელი ბრიგადის პირად შემადგენლობას და ცერემონიას ასევე ესწრებოდნენ სამხედრო მოსამსახურეების ოჯახის წევრები და კადეთთა ლიცეუმის წარმომადგენლები. მიულოცავ მეექვსე საარტილერიო ბრიგადასა იუბილეს და უსურვებ გამარჯვებებს. მე მინდა ყველა იმ სამხედრო მოსამსახურეს მიულოცა დღევანდელი დღე, რომელიც მსახურობს ამ საარტილერიო ბატალიონში, ბატალიონებში, ასევე ბრიგადაში და მინდა იმ გაწეული ღვაწლისთვის, იმ მოღვაწეობისთვის, რასაც ისინი აკეთებენ თავდაცვის ძალების მშენებლობისათვის დიდი მადლობა მოუხადო.